მიითვისა თუ არა სააკაშვილმა პროფკავშირების იდეები. ბათუმში სტუდენტებთან შეხვედრისას ქვეყნის პირველმა პირმა განაცხადა, რომ ახალ პროექტს გეგმავს, რომელიც სტუდენტების დაზღვევას გულისხმობს. პროფკავშირების ახალგაზრდული მოძრაობის თავმჯდომარე კი აცხადებს, რომ ამ კანონპროექტზე მუშაობა მათ ჯერ კიდევ 7 თვის წინ დაიწყეს. მაშინ სახელმწიფოს მხრიდან ინიციატივა იგნორირებული აღმოჩნდა. მიხეილ სააკაშვილმა ახალ სტუდენტურ დაზღვევაზე 4 მაისს ბათუმში ისაუბრა. პრეზიდენტის განცხადებით სექტემბრიდან სახელმწიფო ყველა სტუდენტს დააზღვევს. საქართველოში ყველა სტუდენტი იყოს დაზღვეული, მე სტუდენტებს მაინდამაც არ გჭირებათ სამეცნიერო მომსახურება, მაგრამ ღმერთმა არ დაგაჭიროთ, შეიძლება ზოგს ფეხი გადაუბრუნდეს, შეიძლება სიცხემ ბევრი სწავლის გაგან თვალები ატკიდეს. ყველა შემთხვევაში სამეცნიერო დაწესებულები, რომელიც აქ იხსნება, უნდა იყოს თქვენთვის ხელმისაწვდომი. პროფესიული კავშირები 7 თვის წინ მუშაობდნენ იმ კანონპროექტზე, რომელიც ახლა მიხეილ სააკაშვილის ახალ ინიციატივადაა ცნობილი. პროფკავშირების ახალგაზრდული მოძრაობის თავმჯდომარე იხსენებს, რომ თავის დროზე სახელმწიფომ მათ კანონპროექტზე ფაქტობრივად უარი თქვა. პროფესიული კავშირების გაერთიანება დაახლოებით 7 თვის განმავლობაში მუშაობდა კანონპროექტზე, რომელიც ითვალისწინებს ყველა სტუდენტის დაზღვევას. შევაგროვეთ 30,000 ხელმოწერა იმ სპეციალური ფორმებით, რომელიც გადმოგვცა საქართველოს პარლამენტმა. და ამის შემდეგ საკრებულოებს, რომელთაც აქვთ ის კომპეტენცია, რომ დაამოწმონ ეს ხელმოწერები, მათ უარი გვითხრეს და მიგვითითეს ნოტარიუსისკენ. ნოტარიუსთან დამოწმება დაახლოებით 10-12,000 ლარი ჯდებოდა. იცოდა თუ არა საპარლამენტო უმრავლესობამ, რომ პრეზიდენტის ინიციატივა საკანონმდებლო ორგანოში უკვე შეტანილი პროექტის ანალოგი იყო. ვიცესპიკერი გიგი წერეთელი ქვპასუხობს, რომ ამ შემთხვევაში საავტორო უფლებებზე საუბარი უადგილოა. მეგონი ამაზე არ უნდა იყოს ახლა ლაპარაკი საავტორო უფლებებზე. მთავარია, რომ თუ კი ეს კარგი იქნება შესაბამისად აქ სტუდენტებზე საუბარი. მე ვფიქრობ, ეს კარგი საქმეა თუ გამოვადა. ახლა ვის იდეა იყო და როგორ იყო? ამ იდეაში ფულს არავინ არ დაკარგული ინიციატივის მიუხედავად პროფკავშირების ახალგაზრდული მოძრაობა მაინც კმაყოფილია. ამბობენ, რომ მათთვის მთავარი შედეგია და არა ის, თუ ვისი სახელით გავა კანონპროექტი პარლამენტში.